გამარჯვებისა. Დღეს ორ შაბათია და ტრადიციულად რუსთავი ორის ღამის ეთერში თქვენ უყურებთ გადაცემას სპორტაიმი, რომელსაც რუსთავი ორის ეთერში წარმოგვიდგენთ თბილისი 2015. ჩვენ რასაკვირველია საუბრობთ თბილისი 2015 შესახებ და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ თბილისი 2015 სპორტის დეპარტამენტის დირექტორი ვადიმ ახმადიევი, რომელსაც წარმოგიდგენთ. დიდი მადლობა, რომ მოგზავნით ჩვენთან გადაცემაში მოახერხეთ და იპოვეთ დრო. თავდაპირველად ნახოთ რეპორტაჟი, რომელიც ჩვენ მოამზადეთ და შემდეგ ბატონ ვადიმთან დავიწყებთ უკვე საუბარს. 2015 წლის ევროპის ოლიმპიური ფესტივალისთვის საგანგებო მზადება მიმდინარეობს. საქართველოს ევროპის ახალგაზრდული ფესტივალის საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარემ გასული კვირის მანძილზე რამდენიმე მნიშვნელოვანი შეხვედრა გამართა. თავდაპირველად ალექსი ახლედიანმა საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელს, ფილიპ დიმიტროვსა და ბულგარეთის ელჩუნმას მიძლა. ელჩებს წარუდგინეს მიმდინარე სამუშაოების გეგმა და გაუზიარეს მონაწილე ქვეყნებთან თანამშრომლობის პერსპექტივები. ოლიმპიური ფესტივალი ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა საქართველოსთვის. ხედავ, რომ განსაკუთრებული მზადება მიმდინარეობს. დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი თამაშები უმაღლეს დონეზე იქნება ორგანიზებული. რასაკვირველია, ბულგარეთი მომავალ თამაშებში მიიღებს მონაწილეობას. ჩვენ ვეცდებით, რომ 2015 წელს საქართველოში უძლიერესი შემადგენლობით ჩამოვიდეთ და უმაღლესი სინჯის მედლებისთვის ვიბრძოლოთ. რაც შეეხება შეხვედრას, ჩვენ სამომავლო პერსპექტივებზე ვისაუბრეთ. დავრწმუნდით, რომ მომზადება გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. აღნიშნული შეხვედრები გაგრძელდება სხვადასხვა ელჩებთან, რათა მოხდეს უფრო მეტი პოპულარიზაცია ჩვენი ფესტივალის და უფრო დეტალურად გაიგოს აბსოლუტურად ევროპის ყველა ქვეყანაში, მსოფლიოს ყველა ქვეყანაში გავაცნოთ, თუ რა მზადება მიდის, არა მარტო თბილისი 2015-ისთვის, არამედ შემდგომი სხვადასხვა სპორტული ღონისძიებებისთვის. შემდგომი შეხვედრა ოლიმპიურ კომიტეტში ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩთან იუ ბინთან შედგა. შეხვედრისას ელჩს წარუდგინეს თბილისი 2015-ის ფარგლებში მიმდინარე სამუშაოებისა და მშენებლობების პრეზენტაცია და გაუზიარეს თანამშრომლობის პერსპექტივები აღნიშნული ფესტივალის პოპულარიზაციაში. მოხალისეთა მოზიდვაში ჩინეთის ელჩმა ხაზი გაუსვა საქართველოში ევროპის ახალგაზრდული ფესტივალის ჩატარების დიდ მნიშვნელობას, როგორც საქართველოსთვის შესაბამისი ინფრასტრუქტურის განვითარების, მისი ახალგაზრდობის ჯანმრთელი ცხოვრებისთვის გამოყენების საქმეში, ასევე გლობალურ სპორტულ ცხოვრებაში საქართველოს ადგილის დამკვიდრებაში. აღსანიშნავია, რომ ჩინეთის მხარე აქტიურად არის ჩართული ფესტივალის პროცესში, როგორც ოლიმპიური სოფლის მშენებელი თბილისის ზღვის რაიონში. ოლიმპიურ სოფელში განთავსდებიან ფესტივალში მონაწილე სპორტსმენები და ოფიციალური პირები. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის სახელი სრულ დაინტერესებას და მხარდაჭერას გამოუხატავ. საორგანიზაციო კომიტეტს ყოველგვარ დახმარებას აღმოუჩენ. მნიშვნელოვანია, რომ ფესტივალმა მაღალ დონეზე ჩაიაროს. როგორც იცით, ჩინური კომპანია ხუალინგი აწარმოებს ოლიმპიური სოფლის მშენებლობას, ასე რომ ჩვენი ინტერესია ყოველივე მაღალ დონეზე იქნას მოწყობილი. პროექტი გეგმის მიხედვით მიდის. ჩინეთის სახელმწიფოს ხავს კონტროლზე აყვანილი, რათა უზრუნველყოფილ იქნას სამუშაოების ვადებში და მაქსიმალურად ხარისხიანად შესრულება. გასულ კვირას ბოლო შეხვედრა საორგანიზაციო კომიტეტის ხელმძღვანელმა საქართველოში შვედეთის სამეფო საგანგებო და სრულუფლებიან ელჩთან დიანა იანსენთან გამართა. შეხვედრისას ელჩს წარუდგინეს თბილისი 2015-ის ფარგლებში მიმდინარე სამუშაოებისა და მშენებლობების პრეზენტაცია. გააცნეს შვედეთის სამეფოსთან, როგორც მონაწილე ქვეყანასთან თანამშრომლობის სამომავლო პერსპექტივები. მოხარული ვარ, რომ აქ ვარ. ფესტივალი თბილისი 2015 არის ძალიან კარგი და გრანდიოზული პროექტი. საქართველომ ძალიან ბევრ სპორტსმენს უნდა უმასპინძლოს და ვიმედოვნებ, რომ მათ შორის იქნებიან შვედი მოხალისეებიც. ინფრასტრუქტურის მხრივ საქართველომ მზადდება, რომ ფესტივალი უმაღლეს დონეზე ჩაატაროს. ჩვენ ვიმედოვნებთ, ყველაფერი ძალიან კარგად ჩაივლის. ჩვენ დიდი სიამოვნებით უმასპინძლებთ ევროპის ნებისმიერი ქვეყნიდან და განსაკუთრებით შვედეთიდან მოხალისეებს, რომელთაც ვიზიტიც რა თქმა უნდა უფრო გააღრმავებს მეგობრობას საქართველოსა და შვედეთს შორის და ქალბატონი ელჩი დაპირდა ყოველგვარ დახმარებას აი ამ საკითხებში. შეხვედრის დასრულებისას მხარეებმა ოლიმპიურ მიღწევათა მუზეუმი დაათვალიერეს. ნახეთ, ჩვენს მომზადებული რეპორტაჟი მიმდინარეობს მზადება ძალიან მნიშვნელოვანი თამაშებისათვის. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ და წარმოგვიდგენთ ჩვენ სტუმარს თბილისი 2015 სპორტის დეპარტამენტის დირექტორი ვადიმ ახმადიევი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ვადიმ, რომ მოგზავნით მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში და თავდაპირველად თბილისი 2015-ის მნიშვნელობა და ის პრეტენზია, რომელიც აქვს თბილისს, რომ დაიმკვიდროს საკუთარი თავი სპორტული ქალაქების რუკაზე. რამდენად შეუწყობს ხელს ამას თბილისი 2015-ის მაღალ დონეზე ჩატარება?
Well, first of all, I'd like to say that the Greece is a great sport. The Greece is a great sport. The Greece is a great sport. The Greece is a great Იყვნენ მონაწილეობა ამ ფესტივალში შეჯიბრებებში, რაც უდავოდ გააუმჯობესებს სპორტულ ცხოვრებას და საქმიანობას და აქტივობას საქართველოში. Როგორც მოგეხსენებათ, ფესტივალში 49 ევროპის სხვადასხვა წარმოდგენილი, ასევე ოფიციალური პირები მთელი ევროპიდან, ძალიან დიდი და მაღალი დონის ფესტივალია, განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობისთვის, ახალგაზრდების შესანიშნავი შესაძლებლობაა თბილისისთვის, შესანიშნავი შესაძლებლობაა, რომ დააფიქსირო საკუთარი შესაძლებლობები სპორტის სფეროში. Რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ახალი ობიექტების, ინფრასტრუქტურის მოწყობა, აშენება, ახალი გზების და სწორედ ეს გახლავთ ერთ-ერთი ხელშეწყობი. Რაც შეეხება ინფრასტრუქტურა ახსენეთ და ამაზე ჩვენ გადაცემებში ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე. ოლიმპიური სოფლის მშენებლობა, ინფრასტრუქტურა. თქვენი აზრით როგორ მიდის ეს ყველაფერი, თუ ნახეთ ობიექტები და თუ ნახეთ კი რა ნახი ექნებათ ნამდვილად და როგორი რატემპებით მიმდინარეობს და ვეტებით თუ არა დროში. For sure, in terms of for sure, in terms of constructions, everything will be done. Შენებლობის თვალსაზრისით ყველაფერი მოესწრება დროულად. მოგეხსენებათ, რომ სამშენებლო კომპანიები, კომპანია ჩინეთიდან ძალიან დიდი ინტენსიურად მუშაობს. სპორტული კუთხით. Comfortable for the athletes and technical sportsmen's twists, as well official referees twists. They are all accommodated in the Olympic buildings. The organizers are all the Sadats სრუის ასე იგი და დარწმუნებული ვარ და უკვე ვატყობ რომ ძალიან კარგი და ხარისხიანი იქნება. Მე უამრავი ასეთი სოფელი მინახავს სოფლიო მასშტაბით, არა ერთი და დარწმუნებული ვარ რომ ეს თბილისის სოფელი იქნება ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ძალიან სასიამოვნოა ესეთი შეფასებები ბატონი ვადიმის და რაც შეეხება თვითონ ამ ცხრა სახეობას სავარაუდოდ ეს უნდა გახდეს ბიძგი აი ამ სახეობების მომავალი განვითარებისთვის უკვე ჩვენს ქვეყანაში. ზოგი სახეობაში იყო გარკვეული პრობლემები და ეხლა ეს სახეობები ნანა წინ წამოიწია. So as you know the program of the European program festival is 9 kinds of sports like games sports like volleyball handball basketball swimming athletics or track and field like we call in professional language artistic gymnastics judo and ეს გახლავთ იმ სპორტის სახეობებს შორის, რომლებიც ევროპის ოლიმპიური კომიტეტმა შეარჩია ოლიმპიური ფესტივალისთვის. Და რასაკვირველია, ახალ Stimulus შესწენს და მისცემს საქართველოს, არ მხოლოდ თბილისელ, არამედ ზოგადად საქართველოს სპორტსმენებს ახალი ობიექტების მშენებლობას შეუწყობს ხელს, მაგალითად სტადიონი აშენდება 3000 და ერთ-ერთი უცხოელი იქნება ამ რეგიონისთვის, ასევე ახალი საცურაო აუზის ორის აშენება ხორციელდება ერთი ინტვისტვის მეორე ცურვისთვის სინქრონული ცურვისთვის და წყალბურთი სპორტის ეს ორი სახეობა რა თქმა უნდა კიდევ უფრო გაძლიერდება და გაღრმავდება ამ კუთხით
ინტერესი და საქმიანობა და ძირითადი დანიშნულება ამ სპორტული შეჯიბრებებისა არის ახალი თაობებისთვის ახალი შესაძლებლობების მიცემა სპორტში ზრდისთვის და შესაძლებლობების გაღრმავებისთვის. ორი გზითი იტყობს მსოფლიო ქვეყნის შესახებ, ერთი რა თქმა უნდა კულტურა და მეორე სპორტი და ამდენად აღსანიშნავია სწორედ ამ ღონისძიების დატვირთვა და დანიშნულება სწორედ საქართველოს როგორც ქვეყნის პოპულარიზაციისთვის. და ძალიან დიდ ინტერესს იწვევს ჩვენი მოსახლეობის ზოგადად ეს თამაშები და საინტერესოა მოსახლეობის ჩართულობა. მოხალისეები, ვოლონტიორები, როგორც მათ ეძახიან თვითონ სოფლიოში, ბევრი მსურველი იქნება და როგორც ვიცით, ნებისმიერ ადამიანს შესაბამისი შერჩევის შედეგად შეიძლება მიიღოს მონაწილეობა თბილისი 2015-ის მიმდინარეობაში. Yes, you are absolutely, absolutely right. The main part are going to the დატვირთვას სწორედ და მოდის სწორედ მოხალისეებზე, იმპირებზე, რომლებსაც აქვთ სურვილი, რომ შეუერთდნენ ამ პროცესს და მათი ასაკი არის სხვადასხვა, 14 წლიდან დაწყებული და შეუზღუდავია პრინციპში სხვადასხვა გასულ ოლიმპიურ თამაშებზე იყო 70 წლის წელი იყო ყველაზე დიდი ასაკისა, თუმცა 14 წლის ბავშვებისთვის რა თქმა უნდა მშობლებისგან უნდა მიიღონ მათ ნებართვა პირველ რიგში არასრულწლოვნებმა, ხოლო რაც შეეხება ზედაზღვარს, არ არის შეზღუდული ასაკი მოხალისეთა პროგრამა დაიწყება ერთი წლით ადრე ფესტივალის დაწყებამდე, რათა მოხდეს თბილისში, არა მხოლოდ თბილისში, მთელი საქართველოს მასშტაბით მოხდება მოხალისეთა შეკრება და შერჩევა. სხვა ქვეყნებიდანაც, ძველი ევროპის ქვეყნებიდანაც სავსებით ჩვეული რამ არის მოხალისეთა შეერთება და ჩართვა ამ პროცესში. ძალიან სასიამოვნოა ამ ყველაფრის მოსმენა. ვადიმ ახმადიევი გახდათ ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი. მან საწყოსო სახეობების შესახებაც ისაუბრა და ამ ხრივ ჩვენთან პროგრესი აშკარაა. მათ შორის ქართველი წყალბურთელების, რომელთაც ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში შეხვდებით. ვადიმ, დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ალბათ კიდევ შეხვდებით ჩვენ თამაშების დაწყებამდე. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. მაგოდოდეს. ბრუნდებით ეთერში, თქვენ უყურებთ Sport Times. დღეს ორშაბათია და ძალიან საინტერესო თემებზე ვსაუბრობთ. პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, თბილისი 2015-ა, პირველ ნაწილში ვისაუბრეთ აი ამ ტურნირისთვის ზადებასთან დაკავშირებით და კიდევ ერთი სასიამოვნო ფაქტი, საქართველოს წყალბურთელთა ნაკრები აშკარა პროგრესის გზაზეა ბოლო წლების განმავლობაში. ჩვენ გვაქვს შანსი მოხვდეთ ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე, საკმაოდ რეალური, თუმცა ძიმე ბრძოლაა მოსალოდნელი, რა თქმა უნდა. ჩვენ ნახოთ ჯერ ახლა სიუჟეტი მომზადებული და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად აგებრუნდებით. საქართველოს წყალბურთელთა ნაკრებმა ევროპის 2014 წლის ჩემპიონატის პლეი-ოფის პირველ მატჩი თურქეთის ნაკრებს უმასპინძლა. შეხვედრა სპორტ კომპლექს ოლიმპიკში გაიმართა. ქართველმა წყალბურთელებმა თურქეთის ნაკრები, რომელიც ბოლო ორი ევროპის ჩემპიონატის ფინალის მონაწილეა, დამაჯერებლად დაამარცხეს. დაცვაში უკეთ ვითამაშეთ ვიდრე თავდასხმაში. სტამბულამდე ეს ხარვეზე უნდა აღმოფხვრათ. უნდა დავივიწყოთ ისიც, რომ თბილისში მატჩი მოვიგეთ. მთავარია გოლები გავიტანოთ. მართალია თურქებმა ნაკრები ნატურალიზებული წყალბურთელებით გააძლიერეს, მაგრამ ჩვენს ბიჭებს ეს ვერ შეაჩერებს. სტამბულში გამარჯვებისთვის ვიბრძოლებთ. სურთულეს თამაშს ჩავატარეთ და რავი, ჩემი აზრით ძალიან წარმატებულად გამოვედი, დადებითი შედეგი დავამთავრეთ. რასაც გეგმავდით, ის შევასრულეთ. სხვაობით მოვიგეთ 4 ბურთის ანგარიშით, 8-4. ძალიან კმაყოფილი ვარ, ბიჭებმა ყველაფერი დავდეთ ამ თამაშისთვის და ალბათ რავი, ჩვენი 100% იყო დღევანდელი თამაში. რა თქმა უნდა, თურქეთში ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ დავიმკვიდროთ ადგილი 12 საუკეთესო ევროპაში. მატჩი მასპინძელთა სრული უპირატესობით წარიმართა. 25 წამზე საქართველოს ნაკრები მარკო ელეზმა დააწინაურა. მესამე წუთზე ანგარიში გათანაბრდა. პენალი ოზბაკისმა უნაკლოდ შეასრულა. შეხვედრის მეხუთე წუთზე ზურა რულუამ კლავ დააწინაურა მასპინძლები. პირველი პერიოდის ბოლომდე ელაჩამ მესამე დაიღო სტუმართა კარი. დარჩენილი დროში საქართველოს ნაკრებს მოპოვებული უპირატესობა ხელიდან არ გაუშვია. მასპინძლებმა 4-დან 3 მეოთხედი მოიგეს. 3-1, 2-1, 2-1.
ერთ შემთხვევაში კი ფრე 1-1 დაფიქსირდა. საბოლოოდ 8-4. საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში 3 გოლის გატანა შეძლო მარკო ელაჩამ. 2 გოლი დამერცრებულია, თითო-თითო კი მარკო ელეზის რევა ჩომახიძის და ზურაბ რურუას ანგარიშზეა. მაყოფილი ვარ, რომ გულშემატკივრებს იმედები არ გაუცრუეთ. დიდი მადლობა მათ მხარდაჭერისთვის. 4 ბურთის სხვაობით მატჩის მოგება კარგია, მაგრამ საგზურის მოპოვების გარანტია არ არის. ჩვენ დავთქვით, რომ პირველი მატჩი თითქოს უშედეგოდ დამთავრდა. ყველაფერი სტამბულში უნდა გადაწყდეს. თურქებს ახალგაზრდული კარგი გუნდი ხავთ, მაგრამ არც ერთ კომპონენტში არ გვჯობნიან. მათი კომფორტულობა შინაური კედლები და არბიტრების სიმპათიები იქნება. ორივეს უნდა ვაჯობოთ და გავიმარჯვოთ. ძლიერი მეტოქეა, მათ ბოლო ორი ევროპის ჩემპიონატი აქვს ნათამაშები. ჩვენ ვარაუდობდით გამარჯვებას და ვარაუდობდით ფორით გამარჯვებას. რა თქმა უნდა, რომ სადღაც 3 ბურთით გაგვემარჯვა, იმიტომ რომ თურქეთში ველოდებით ძალიან ცუდ მსაჯობას და ამის გამო ფიქრობთ, რომ ეს 4 ბურთიანი ფორა ძალიან დაგვეხმარება თურქეთში სათამაშოდ. ახსანიშნავია ქართველი წყალბურთელების დამაჯერებელი თამაში დაცვაში, თუმცა თავდასხმაში მასპინძლები ბურთს ხშირად კარგავდნენ. ხარვეზების აღმოსაფრელად საქართველოს ნაკრებს ზუსტად 1 კვირა აქვს დარჩენილი. არადამაჯერებელი იყო საჩდა კორპუსიც. თბილისში მასპინძლები 11-ჯერ, ხოლო სტუმრები მხოლოდ 6-ჯერ დააჯანიმეს. მატჩის მიწურულ შესაძლებელი იყო გუნდი ჩომახიძის გარეშე დარჩენილიყო, რადგან ბოლო წამებზე შელაპარაკებისთვის ჰაიმე ტეიქსედომ საქართველოს ნაკრების ერთ-ერთ ლიდერს წითელი ბარათი უჩვენა, თუმცა ჩომახიძე პლეიოფის მეორე შეხვედრას არ გამოტოვებს. ამ მატჩის ფასი არის ევროპის ჩემპიონატის ფინალური საგზური. საკმაოდ რთული მატჩი იყო, ფიზიკურადაც რთული სათამაშო, ფსიქოლოგიურადაც საკმაოდ რთული იყო. მე ნამდვილად ჩვენი ბიჭების სასახელოდ უნდა თქვა, ეს ყველაფერი გვერდზე გადადეს და შესანიშნავად ითამაშეს და ანგარიშიც ამაზე მეტყოლებს. ეს გახლავთ თურქეთის ნაკრები, არ დაგვაუწყდეს, ეს არის ის გუნდი, რომელმაც ბოლო ორ ევროპის ჩემპიონატზე მიიღო მონაწილეობა, ზაგრებში დაიკავა 10 ადგილი და ენთხოვენში 12 ადგილი. არ ვიცი, თურქეთის სტამბულში გველი საკმაოდ მძიმე მატჩი, საკმაოდ დაძაბული მატჩი იქნება. არ ვიცი, მე ვიმედოვნებ ჩვენ შევძლებ და გავალთ ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე. ახსანიშნავია გულშემატკივრის ფაქტორი. სპორტკომპლექს ოლიმპიკში სრული ანშლაგი იყო. ხელი შეხვედრის მანძილზე გულშემატკივარი საკუთარ გუნდს აქტიურად ამხნევდა. საქართველოს ნაკრები თურქეთში გასამართი მატჩის სასურველი ანგარიშით დასრულების შემთხვევაში არსებობის ისტორიაში პირველად მოიპოვებს ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე თამაშის უფლებას. განმეორებითი მატჩი სტამბულში 1 მარტს გაიმართება. ევროპის ჩემპიონატს კი 13-26 ივლისს უნგრეთის დედაქალაქი ბუდაპეშტი უმასპინძლებს. მაშასე, ჩვენ ყველანი ოპტიმისტები ვართ და გჯერა, რომ ჩვენი გუნდი მოახერხებს ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე მოხვედრას. დღეს ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმრები არიან საწყლოს მოსახეობათა ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი ალეკო ნიკოლაიშვილი და ვეტერანი წყალბურთელი, მისი ფორმიდან გამომდინარე რთული ამაზე ლაპარაკი, სპორტის ოსტატი შოთა ბაღათურია. დიდი მადლობა, რომ მოგზავნდით დღეს ჩვენთან სტუდიაში. რა ვიცი, აშკარად გამოცოცხლებულია სახეობა ბოლო წლების განმავლობაში და ალბათ ერთ-ერთი გირგვინი იქნება ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე გასვლა. მოდი ჯერ ზოგადად კონკრეტულად ამ თამაშს შევეხოთ, ვინაიდან ძალიან ინტერესი ძალიან დიდია და დავიწყოთ ალეკო, ალბათ პირველ თამაშს როგორ შეაფასებდით? შეგველო მეტით მოგვეგო თქვა და რა სხვაობაა ეს ზოგადად? რა გვაძლევს მშვიდად, ასე ვთქვა, თურქეთში ჩასვლის საშუალებას თუ არა? თქვენ თუ ნახეთ ეს თამაში და ეს თამაში უფრო ალბათ გუნდი უფრო ნერვიულობდა. გუნდი მომზადებული იყო, დაცვაში ძალიან კარგად თამაშობდა, ხოლო თავდასხმაში უფრო ჩქარობდნენ, იმიტომ რომ გუნდი ფიქრობდა უკვე რომ მეორე თამაშისთვის დაეგროებინა უფრო მეტი ბურთი შესულიყო. მიუხედავად იმისა, რომ თამაში დამთავრდა 8-4, ვერ ვიტყვი მე, რომ კმაყოფილი არა ვარ. კი, შეიძლებოდა 6 ბურთითაც მოგება, მაგრამ აუცილებელია თურქეთში ჩასვლა, იქაც თამაში და ვფიქრობ, რომ თურქებს გაუჭირდება ჩვენთან თამაში. თუ ამ დონეზე ესე შეასრულეს მან დავალებები, როგორც თბილისში ითამაშეს, ძალიან გაუჭირდებათ. ამიტომ თურქეთი მართალია გამოცდილი ამ ბოლო წლების განმავლობაში. ორჯერ იყო. დიახ, ორჯერ იყო. 10-ზე გავიდა, 12-ზე გავიდა. სერიოზული გუნდია, ანუ მაგასთან. სერიოზული გუნდია, ვერ ვიტყვით, რომ ხელწამოსარტყამე გუნდი იყოს. დღეს გუნდი ყველაფერს აკეთებს, რომ გამოასწოროს ის შეცდომები, რომელიც გამოჩნდა თბილისის თამაშის დროს, უფრო მოემზადოს ფსიქოლოგიურად, იმიტომ რომ თუნდაც ჩვენი გამოცდილი რეზო ბოლო წამზე, როცა 9 წამი ერჩებოდა, მართალია საჯმა, ესე იგი, მიცა ბურთის ფლობის უფლება თურქებს 9 წამით ადრე და მოხდა შელაპარაკება. ეს ამ შელაპარაკების გამო
საჯმა გააგდო მოედნიდან. Martele Rezoias Parezebs meore turshe. Sheilebodo upro katsris qopeliqo, kho es ambavi. Ki, sheilebodo da. Gavrisket, kho. Gavrisket Rezo. Tu esegi Rezos untquna nervema, me tsarmodgenelema ki sva motamasheebi. Chota Rezos avtoritetmats imokveda, albat, imedia. Ki, qela ferma da tamashi vitqiro ar gaapochjam sajma. ესე ვიტყვი რომ შემდეგ თამაში რო იღებს მონაწილეობას. ამდენად საჭიროა რეზო გუნდისთვის მაგაზე ლაპარაკი ალბათ ზედმეტი. კი, ეს გამოჩნდა თუნდაც ამ თამაში მან ესე იგი შეძლო 2-5 მეტრიანი ჯარემის მოპოვება გუნდისთვის, ერთი გოლის ავტორია. მიუხედავად იმისა ამ თამაში მან 3 გოლი გაიტანა, მაგრამ საჯმა არ ჩათვალა ეს, რატომღაც ჩათვალა რომ იყო დარღვევით გატანილი ბურთი. დღეს წყალბურთის აი ეს პროგრამა, რომელიც აღებული აქვს ფედერაციას, წარმატებულად მიმდინარეობს. ეს ფაქტია ახალგაზრდებს შორის, ახალგაზრდები მონაწილეობდნენ ევროპის ჩემპიონატზე. ფიქრობთ, რომ აგვისტოს თვეში 24 აგვისტოს ჩატარდება თბილისი, იქნება მასპინძელი ევროპის ჩემპიონატის ახალგაზრდებს შორის და თუ ჩვენ თურქეთის ნაკრებს იქ დავამარცხებთ, ან თუნდაც დავამარცხებით სამბურთის ხოვობით, საქართველოს ნაკრები მოიპოვებს საგზურს ევროპის ჩემპიონატზე, რომელიც ტარდება ივლისის თვეში ბუდაპეშტში. ბუდაპეშტში. 13-26 ივლისი, კიდევ ვიდივართ. მაგრამ იქამდე მაინც ბოლომდე მობილიზება არის, ალბათ საჭირო. შოთა, თურქეთი არის საშალოზე ოთნა მაღალი დონის ევროპულ ნაკრებად ითვლება ალბათ, ხო? ჩვენ წარმატება რაზე მეტყველებს ახლა ამეტყველებს. Ну, რა თქმა უნდა, ახლა წლების განმავლობაში ამ ხელშრომა მტყველ არ ჩაიარა რა. ძალიან მოდომებულია თვითონ ფედერაციაც, ბიჭებიც მოტივირებულები არიან. უნდათ რომ რაღაცა უკვე ამდენი წელი 9 წელი რა, ბრძოლოთ, ვარჯიშობენ, თავს ეკლავენ და ეხლა დადგა რა ის გადამწყვეტი მომენტი, როდესაც თავის ხმა უნდა აიმაღლონ და რაღაცა გაანაცხადონ რა, თუ უნდათ რომ დარჩენ ამ ისტორიაში. ეს ისტორიული თამაში იქნება, ხო, გადაუჭარბებლად შემილია თქვა, რომ ეს თამაში ბევრს ყვიტავს, საერთოდ მომავალი წყალბურთელებისთვისაც, პოპულარიზაციისთვის და ისე და თვითონ ბიჭებისთვისაც რა. ძალიან დიდი შრომაა ჩადებული. ბატონ ალექსანდრეს ბიტაძეს მინდა მივუწო დაბადების დღე. დღეს მის. ხო, ნუ დღეს არის ფაქტობრივად და რავი შემოერთებით ალბათ თქვენს და მე ძალიან მომწონს ეს ტრადიციები, მამაშვილების ტრადიციები წყალბურთში. ეს რა არის? შოთა, გენეტიკურია, სხვა არჩევანი არ ქონდათ ბიჭებს თუ როგორ მიდის? როგორ არის? შეჯიბრობითიც არის ალბათ. ეს წყალბურთი არ არის სპორტი, სადაც ბავშვად ბავშვები მიდიან, იმიტომ რომ რაღაცა იშოვონ, რა ვთქვათ. ხო. აქ არის ფინანსური ხარი, აქ არის ემოციური ხარი. შეიძლება სულ არა უნდა რომ შეეზე მაგარი იყოს რაღაცა დაგემთქიცოს ალბათ და მაგითო მიდიან. ერთი პერიოდი მახსოვს მე ვეტერანების გუნდი როგორ უგებდა ყველას საქართველოს ჩემპიონატში. Ну, რა თქმა უნდა, მის გასახარია ის, რომ ბიტაძის ბიჭი თამაშობს აგე სერბეჩია და მონტენეგროში უკაც რა ვარ. იქ თამაშობს და გვახარეს მაგის გარდა ჯახაია არის გასული. ალეკოს ბიჭი ჯერ პატარაა, მაგრამ ამერიკაში უკვე გოლებია გატარილი და იქ უფრო იცნობენ ალბათ. Ну, ჩემი ბიჭი დღეს თამაშობს და ძალიან ნერვიულო. ის რა რაღაცა დღეს მოიგო რა, ყველა დიდი საჩუქარი იგივე სანდროსთვისა და ჩვენთვის ყველასთვის გამარჯობა იქნება თურქებთან. ეხლა საინტერესო თემა ალბათ თურქეთ შორს არ არის და გულშემატკივრის მობილიზება თუ ხდება, იმიტომ რომ საჭიროა, ხო? თუნდაც 20 კაცი რო იჯდეს დარბაში და ხარ დაგიჭიროთ უკვე ნიშნავს რა. მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით უკვე სამინისტროსთან და ფედერაციასთან ერთად ხორციელდება, იცით, კომაგი გულშემატკივრები. კადრები იყო. დიახ, კადრებიც იყო, ეს გულანთებული ბიჭები, რომლებიც მზათარიან წამოვიდნენ, მზადდება ავტობუსი 50 კაციანი, რომელიც ჩამოვა და გულშემატკივრებს საქართველოს ნაკრებს წალბურთში. ასე არიან ქართველები და მათი ისმა მოხდეს რაღაცნაირად და გაიგონეს ამბავი. თბილისიდან მოდიან მშობლებიც, მეგობრებიც და ვფიქრობ, რომ მინიმუმ 100 კაცზე მეტი ვიქნებით იქ ქართველები. კიდე ერთ თემას მინდა მაფრი, მე მგონი თუ იქნება მაგდენი საშუალება რომ დაგვიტოვონ. ეგ არის პრობლემა. Ну, ეს როგორ არის? მე მახსოვს სულ ფინალს ვიხსენებ ხოლმე ლივერპულის 20000 გულშემატკივარი გარეთ იდგა და იქ ახლო-ახლო ყოფნა შენ გუნდთან მაინც რაღაცას ნიშნავს და სტიმულიც არის. ხშირად უჩივია წყალბურთელები მედიის მხრიდან უყურადღებობას. ხო არ გეგმება ვთქვათ პირდაპირ რეპორტაჟი ამ მატჩისა, რომლის
ნახვარ ყველა სიამონებით უნდა დარწმუნებული ვარ ამ მოლაპარაკებები ხო არ არის მოლაპარაკება შეგვიძლია თქვენთან წავაწარმოოთ ახლა მე მგონი დავით თამაში პირდაპირ ესეში ავიც დავილაპარაკებ დავილაპარაკებ და თუ ძალიან რა თქმა უნდა კომაგი ყავს დიდი აუდიტორია ვინც საინტერესებს ეს სპორტის სახეობა თან ესეთი მნიშვნელოვანი მომენტია რა მე მინდა აღნიშნო რომ ამ თამაშს ესწრებოდა ბატონი ლონცი რომელიც არის ტექნიკური კომიტეტის ფროსი და ანალოგიურად ლენის მარკო ბირი რომელიც ჩამოსული იყო ჯერერთი უნდა ენახათ საცურაო აუზი რა მდგომარეობაში შეიძლება თუ არა აქ ახალგაზრდებს შორის ჩატარდეს ევროპის ჩემპიონატი და ორი ტაიმის შემდეგ მოვიდა ჩემთან ბატონი ჯანი ლონცი და მეუბნება რომ როგორ ყარებიათ ქართველებს წყალბურთი რომ დაინახა რომ მთელი ტრიბუნები სავსეა მთელი ცარიელი ადგილები სადაც არისო სკამები ხალხითა სავსე და მეუბნება რომ აუცილებლად ეს სურათი გადაიღეო და სამინისტროებს გაუგზავნეო რომ ესე იგი როგორი პოპულარულია თქვენთან წყალბურთიო ჩემი მეგობარი იყო კაკო მშვენიერაძეო თქვენო დიდი ტრადიციები გაქვთ ქართველებსო და ჩემი თხოვნაა რომ ჩვენ ყველანაირად მოგეხმარებით სადაც საჭიროა ჩვენი სიტყვა წერილი რა ვიცი და აუცილებელია რა შეიძლება მეტი ინფრასტრუქტურა არსებობდეს საქართველოში იმიტომ რომ საქართველოში ყოველთვის იყო ბათუმში ქუთაისში დღეს ქუთაისში არის საცურაოზე მაგრამ ძალიან პატარა და ძალიან ძნელია იქ ვარჯიში წყალბურთისთვის და თუმცა ქუთაისიდან ბევრი ქუთაისელი სპორტსმენი გახსოვს ჩვენ ამიტომ ამ 2015 წლისთვის ოლიმპიური ფესტივალისთვის იგეგმება ერთი საცურაოზის აშენება ღია აუზის ესაც ძალიან კარგია ძალიან კარგია რომ აქ ჩართულია მერის და სამინისტროს ხელმძღვანელობა მე მგონი ამ ფესტივალის პროექტში გამწეულია ყველაფერი გაკეთდება და ესაც ერთ-ერთი ისეთი თანამედროვე საცურაო აუზი იქნება და რუსთავში გაიხსნა საცურაო აუზი, საჩხერეში გაიხსნა საცურაო აუზი და სადაც ეს ყველაფერი არის, სადაც წყალია, ბურთია, იქ ბავშვიც გაჩდება, ვისაც სურვილი ექნება, რომ ითამაშოს. იცით რა, აი ჯამში 2015-ში თქვა წარმატებული მასპინძლობა, ჩვენი გასვლა ფინალურ ეტაპზე და მივედი მაქრო ესე იქნება, ეს საფუძო შეექმნეს რომ მომავალში ის პრობლემები რაც იყო წლების წინ აღარ განმეორდება და უფრო განვითარდება და წინ წავალთ. ეხლა ბატონ ლენსი როგორც თქვით მას ეცოდინება ის ძველი საბჭოთა კავშირის დროინდელი ტურნირები ჩვენთან რა ვიცი გედევარი და იუგოსლავია და უნგრეთი საუკეთესო წყალბურთელები და MGU ჩამოდიოდა CSKA იგიო შენერაძე გვინახავს ჩვენ წყალბურთელებზე აღარაფერს აღარ ვამბობ. იმ საერთაშორო ტურნეზე ჯანი ლონცის ჩამოყვანილი ყავდა იტალიის ნაკრები რომელიც იმ პერიოდში იყო მსოფლიო ჩემპიონი. და მას ახსოვს რომ საქართველოს ნაკრები თან ფრეი თამაში ეს ახსოვს ეს მაშინ იყო დიდი სენსაცია ხო ალბათ მათი გუნდისთვის ვერ მოგეგმა ეს ყველაფერი მას ახსოვს და ისაც მინდა გითხრათ რომ რევაშ ჩომახიძე რო არის წარმატებული ერთ-ერთი დამსახურება ამ პიროვნების ამ მან ნახა ეს როცა იყო 16 წლის ხელი მოკიდა და წაიყვანა რომიგოში თამაშა ევროპის საუკეთესო ფეხბურთელი გახდა ზერეზო სოფლიოს ზერეზო კი იყო ტალანტი მაგრამ ამ კაცმა ხელი შეუწყო ამ ტალანტის განვითარებას ბოლოს რო ნახეთ ორჭოფონა დაბრუნდებოდა თუ არა და კარგი გადაწყვეტილება მიიღო ნამდვილად კი ნამდვილად დაფიქდა აწონ მისის შესაძლებლობა მე მის მისიც ეს უკვე 40 წელს გადაშორდა 10 ასე ადვილი ეხლა 40 წელს ასაკის აზარტი არ დაუკარგავს იქიდანაც ჩანდა ეხლა ეს ბარათიდან გამოდინა კი და ყველაფერს აკეთებს და ბოლოს ბატონიშო და ხვანდელი დღეს გალბურთის როგორ გესახებათ ბავშვები რამდენად აქტიურობენ დადიან მოდაში იყო ვახსოვს ჩვენ თვითონ ალეკონ კი რა თქმა უნდა ეს თავისებურად ელიტარული სპორტია და უბრალო ხალხიც არ დადის მაგრამ აი რა ალეკო აღნიშნა რომ ისო საჭხერეში ბასეინი გაიხსნა 2 წლის უკან და დღეს უკვე რეზულტატი ის არის რომ ჩემპიონები არიან. კი, ასე კოსა თავისუფალში არის ჩემპიონები. რა თქმა უნდა, მომავალი არის, ძალიან კარგი ბიჭები მოდიან რეგიონებიდან, მარტო არა მარტო თბილისიდან, იგივე. ქუთაისი, ბათუმი, საჭხერე, რუსთავი ეს ძალიან ტალანტი ბავშვები მოდიან და მინდა რომ, რა ვიცი, აი ბიჭებმა მაგალითი მიცენ და ხვალინდელი თამაშით ჯამბავშო სტიმული იმისი რომ მათაც გქონდეთ სურვილი რომ გავიდნენ და უკვე
ის კი არა რომ ევროპაზე მოხდნენ და ეს საურჭოფო იყოს, არამედ უკვე მედლებისთვის, ბრძოლისთვის ვიფიქროთ. კარგი. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ გულწრფელად და ყველა შეუმიერთება ამაში და იმედია გვექრება მატჩი ნახოს საშუალება. ნახოთ. ყოველ შემთხვევაში ხარდაჭერა მე ჩემ ხელში რო იყოს, ბატონო შოთა გპირდებით რომ ყველაფერი იქნებოდა კარგად, ის როგორც ჩვენ გვინდა. კარგი, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ არ ვასრულებთ ჯერ გადაცემას, ბატონი ტარიელ ხერჩიკაშვილი საფეხბურთო კლუბ საბურთალოს პრეზიდენტი, ფეხბურთის სამთავრობო კომისიის წევრი იქნება ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის მეორე ნახევრის სტუმარი. დაგველოდეთ კიდევ ერთხელ წარმატებებს. მადლობა. თქვენ კვლავ უყურებთ Sport Times და ვისაუბრებთ ფეხბურთის შესახებ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის დასკვნითი ნაწილის სტუმარი გახლავთ საფეხბურთო კლუბ საბურთალოს პრეზიდენტი, საფეხბურთო სამთავრობო კომისიის წევრი ბატონი ტარიელ ხერჩიკაშვილი. დიდი მადლობა ბატონ ტარიელ სტუდიაში მოგზაურობისათვის. ჩვენს წინა გადაცემაში ბატონ ზვიაცჩინავა გახლავთ სტუმრად ჩვენთან და თქვენ ინტერვიუც იყო სიუჟეტში და მან ბრძანა რომ თქვენ გთავაზოთ ფეხბურთის პროფესიული ლიგის ხელმძღვანელობას, ასე ვთქვათ, და ასევე მან გამოთქვა, ვარაუდი რომ ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობას გეგმავთ. თქვენ გსურთ რომ ამ ყველაფერზე პასუხი გასცეთ. ჩვენ გაძლევთ ამის საშუალებას და რა ვიცი, რას ვთქვათ აი ამ თემასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა პირველ რიგში მომეც საშუალება რომ უპასუხო ბატონ ზვიაც. ძალიან კარგი იქნებოდა თვითონ ბატონ ზვიადი დასრებოდა. მე მინდა ვთქვა რომ ჩვენ შევთავაზეთ გარდა იმისა რომ ვთქვა თბილისში არ იმყოფება კენჯისკრაზე არიან მან პრინციპში უარი თქვა დებატებზე ასე ვთქვა ეთერში. მე მზად ვიყავი რომ გადაგვედო იმ დროისთვის როცა ჩამორჯანდებოდა მაგრამ პასუხი არის უარი სამწუხაროდ. მესე ამ სამწუხაროდ მიიჩნენ ფედერაციის ხელმძღვანელობის ალკარში თამაშს ოპონირება გაურბიან არ ვიცი რატო სასურველი იქნებოდა ქართული ფეხბურთის საკეთილდღეოდ ვისაუბროთ როგორც პირად საუბრობში ისე თუნდაც ტელევიზიაში თავისი ძლიერი დაამტკიცო. მეორე მომენტიც არის თქვა ფედერაცია თავის პოზიციას ყოველთვის აფიქსირებს ღიად და ნუ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რომ კი ბატონო მე მეგონი უფრო ოპონირება გაუწევს. ყველა მოჩვენა არის სათავისოდ მართალი ამიტომ ძალიან კარგი იქნებოდა რომ საფეხბურთო წრის ჩაოლებრ გუშემოდგირებს მეტი თვალსაჩინოებით უფრო კარგად გამოჩნდებოდა ამ დედა პარტიაში. მე არ გამორიცხო რომ მომავალში ესეთ შეხვედრას ზოგადად დაპირებებში შედგეს საფეხბურთო სამყაროს დიალოგი. ეს უფრო წარადგება ქართულ ფეხბურთს, რაც შეეხება კონკრეტულ განცხადებებს. პირველ რიგში მინდა ჩემი გაკვირვებაც გამოხატო, იმიტომ რატომ მიიღო მან პირადად, იმიტომ ჩვენ უნდა მივეჩვიოთ ერთ რამეს, რომ ეს პიროვნულად არ უნდა გადავიტანოთ ეს ყველაფერი და ჩვენ როცა ვლაპარაკობთ პრობლემებზე არ მინდა რომ ამით ვინმეს პერსონალურად მივაყენო. არჩეულაწყობა არ ტკივილი. ერთი მინდა რომ დავადასტურო ფეხბურთის ფედერაციაში, რომ ჩვენ ვაკრიტიკეთ კონკრეტულ მენეჯმენტს, მათ გადაწყვეტილებებს, მათ მართვის ფორმას. რა თქმა უნდა, ერთია რომ ყველას არ გულისხმო და იქ მადლობა ღმერთს არიან ძალიან ბევრი პატრიოტი და პროფესიონალ ხალხი და მეორე, როცა ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე, არის ეს პრობლემები, ამაზე მე მგონი უნდა კონკრეტიკა იყოს და მე ახლა შევეცდები რომ ჩემი პოზიცია ჩამოვაყალიბო. პირველ რიგში მინდა გაუქარწყლო ეს მოლოდინი, არ ვიცი, მისთვის ძალიან ძვირფასია პრეზიდენტის სავარძელი და ალბათ ძალიან უფრთხილდება ბატონ ზვიადი, არ ვიცი რას მოყვა მისი გაგულისება. არც ერთ ეტაპზე მე მინდა დავარწმუნო ფეხბურთის გულშემატკივრები, არც მანამდე, როცა ჩვენ შემოვედით საფეხბურთო სივრცეში, საბურთალო სახით, არც შემდგომში და არც დღეს მე არ მქონია მიზან ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობა და ვადასტურებ, რომ ჩემი სურვილია რომ ფეხბურთში იყოს თამაშის წესები ღია, გამოსვლის ის მდგომარეობა და ძალიან კარგ საქმეს ხელმძღვანელობ როგორც ბიზნესში ისე კლუბის სახით და მინდა რომ საბურთალოს საშუალებით ემსახურო ქართულ ფეხბურთს და ამაზე მეტი ამბიცია ჩვენ არ გვაქვს. უბრალოდ ჩვენ გვტკივა ის რაც ქართულ ფეხბურთში დგება და ყველაზე ცუდი ის არის რომ ბატონ ზვიაც გონია რომ თუ ადამიანი იტყვის თავის ატკივას მას რაღაც ქვე მიზნები უნდა ქონდეს და ხოლმე სკამის გამო თანამდებობის გავშევა და მოკლას. კი, გასაუბრები მე როგორც ვთქვი არაერთხელ, ხო? კი, არ ვიცი, საიდან მე მიზეზი არ მინდა, ახლა ვადასტურებ და მინდა რომ შვიდათ იყოს, მაგრამ იმას ვადასტურებთ, რომ ჩვენ აბსოლუტ საბურთალოს გუნდი აუცილებლად ხარს დაუჭერს იმ გუნდს, რომელიც წარმოადგენს ფეხბურთის განვითარების პროექტს, რომელიც ჩვენთვის მისაღები იქნება, რომელიც ძირეულად შეცვლის დღეს არსებულ მდგომარეობას, მოხდება ზუსტი ანალიზი იმისა, თუ დღეს რა გჭირს და ერთად შევიმუშავებთ იმ გზას, რომელიც ქართულ ფეხბურთს ამ მდგომარეობიდან გამოიყვანს. ამას ვადასტურებთ, ჩვენ ვეძებთ იმ ძალას, ვინც ამას შეძლებს, სიამოვნებით მოსახლეობას.
ნიცითა ჯერ არ არის გამოკეთებული. ეს დღევანდელი გადასახედი. მოწმეათ რომ თქვათ, მხოლოდ ერთი მმართველობთ ისო ფედერაცია ცდილობს რომ შეინარჩუნოს თავის ძალაუფლება გავლენა და ალბათ უკვე დაიწყოს სამზადისი იმისთვის რომ რაღაც ეს ძალაუფლება არ დაკარგონ. მე რამოდენიმე მომარჩენებს გულის ხო? მომარჩენებს. მე მინდა რამოდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტორს შევეხო. ისე რომ არ გამომისახან ოპონენტი არ არის, მე ვეცდები შევეცდები. მე შევეცდები. კი ბატონო, დაგესაც შესაბამის. რაც ეხება თვითონ ამ პროექტს, ყველა ძალიან რა ამას გამაკვირვა, რომ თუ გახსოთ თავარი პათოსი ის იყო, რითი დაიწყო ბატონმა ზუიადმა, რომ თუნე ფეხბურთის საქართველოს თავრობა ყოფილა სულ ვაკუუმში, მათ არ იცოდნენ რა ხდებოდა, მათ გააცნეს სიტუაცია, აუხსნეს რამდენად წარმატებულები არიან და ნუ როგორ უნდა შეულოთ ქართულ ფეხბურთს. ეს არის მკნარი სიცრუე, მე უშუალოდ თქონდა შეხვედრები სპორტის სამინისტროსთან, სხვადასხვა მინისტრებთან და მათ კი ვთქვათ ქართულ ფეხბურთს, ფაქტია რომ მათ ინიციატივით ხდება ეს ყველაფერი გადაარჩენილ ქართულ ფეხბურთს. პირადად მე მონაწილეობდი და ჩემი კოლეგებიც, ბავშვობის ლექსო ფოფურიათ, მაშინ ლევან ფხაკაძეც, ფინანსის სამინისტროდან ყველა წარმომადგენლები, ბატონ ლევან ყიფიანის ინიციატივით ერთი წლის წინ მაქვს მსგავსი პროექტი ნანახი. და ამ საფრთხეს ამ პრობლემაზე რომ ერთი წლის წინანდელი პროექტი, რომელიც კლუბებიც იცნობდნენ აქ ჩემპიონატებში. მაგრამ ამბობს თვითონ ავტორი, იცით რა ხლა. ერთია პლაგიატობაზე არ დავიწყებ ლაპარაკს, თვითონ შეიძლება რაღაც პროექტი მსგავსი გააკეთეს, მაგრამ თავი არის სპორტის სამინისტრო და თავრობა სამი შესახებ იცოდა. აქ თავი მესიჯებია რა. რეალურად ქვეტექსში ეკითხება ის, ეს არის გზავნილი შიდა მოხმარებისთვის, საფეხბურთო საზოგადოებისთვის, რომ აი ესე იგი ჩვენ ვალაგებთ თავრობასთან, ვალაგებთ ჩვენ სპორტის სამინისტროს გარეშე ჩვენ ვართ ახლა ისევ იმ გავლენის ქვეშ და ესე ჩვენ შეგვიძლია ქართულ ფეხბურთს გადავარჩინოთ და აი თავი სიმძიმე გავლენის ისე უნდა თო შეინარჩუნო. ჩემს აზრით ყველაზე გონორული იქნება რომ მოხდეს აი ჯანსაღი შეფასება რაც მოხდა და დაიწყოთ ამ ფეხბურთის ერთად გადარჩენა. ახლა ძალიან კაი პროცესი უკვე იკვეთება რომ ჯანსაღი ძალები ცდილობენ რომ გაერთიანდნენ და თქვან სიმართლე რა ხდება. არ უნდა ამას შეეძლება თურმე წარმატება იყოს ორგანიზაციული ინფრასტრუქტურის საკითხებში. ამაზეც უნდა ვთქვათ, არ შეიძლება ყველაფრის გინება, რაც კარგია ისიც. ხო, აი გინდა მეკითხა, რამე არის რაც ვთქვათ მოგწონთ აი წლების განმავლობაში რაც გააკეთა ფეხბურთის ფედერაცია. არა, რა არ შეიძლება აი ცალ საკითხი. ყველაფერი რომ მოგწონთ აც ეგარ შეიძლება. არა, ისიც რა არის, არ ვიცი, რატო ხედავენ ესე რომ შეიძლება ყველა ფეხბურთში. ხო, მე გისურვებ კითხავს. რა თქმა უნდა, არის რაც ჯერ ერთი ძალიან ბევრი შეკითხვა მაქვს მენეჯერთან დაკავშირებით და იმ ყბადაღებულ ხო, ნუ ჯერ ახლა ყველაზე წარმატებული მენეჯერი არ ამბობს რომ ის არის შეუმჩნდარი და მას მენეჯმენტზე არაფერი არ უნდა კითხოთ. ნუ როგორც მინიმუმ არც ერთ მენეჯერულ ეთიკას ეს არ ქონდება, ამას ვერავინ ვერ ითქვის და ბატონო განაცხადო რომ მენეჯმენტზე შეფთო ცოტა ზეა. ნუ არ შეიძლება და აი მე ზუსტად მაგით უმედა რომ აი მენეჯმენტზე მეორე ეს ყბადაღებული რომ ეს კომპანია ნუ ეს ორგანიზაცია გახადა, ნუ ძალიან დიდი აქტივის პრობე. ჯერ პირველ რიგში მინდა ბატონ ზვიადისგან კონკრეტული შეფასება თუ როგორი ფედერაცია მიიღო. იქნებ ამაზე პირდაპირ თქოს რა. იმიტომ რომ ვიცით რა, თუ მიიღო დაანგრეული ფედერაცია, გაპარტახებული ეს შეფასება თქოს და მე რის ხარზე მოხდა. იცით რა არის? თავრობა თუ ფულსმოსა ძალიან მარტივად აუხსნი გასაგებენაზე ჩაულებრივ მაყურებელს რა. თუ მოგცემ 100 მილიონს ააშენებ და იმას აქტივზე აი ელემენტ ბალანსზე. იყო აისახება ეს და ძალიან კარგი და ეს ჩაულებრივ მოვლენა. მენეჯმენტის კუთხით მე მგონი სხვა რამეებზე უნდა ვისაუბრო. ჯერ მაშინ იმისთვისო ჩვენ შევაქო და მადლობა უთხრეთ, ტრანსპარენტული გახდეს ეს ყველა ციფრი. მოგცემ საშუალება რომ ჩავიხედოთ რომ იმ რესურსებით ესა თავრობა აძლევდა იმ მიზნობრივ. არა, რა გამჭირო არ ეს ყველაფერი. ნუ არ ვიცი ხო თქვენ ფიქრობთ რომ გამჭირო არ, მე არ ვიცი რამდენად ხელმისაწვდომია. იმედი ახლა მომეცემ ამ შესაძლებლობა, ნახოთ რომ იმ ფული და იმ რესურსებით შეიძლება და თუ არა უკეთესად გაკეთება. როდის ფასდება მენეჯმენტი, ხო? ალტერნატივა მაქსიმუმია თუ არა გაკეთებული? იმიტომ ხო იმის სახელმწიფო ფული მიიღეს კონკრეტ დანიშნულები და ის რომ განთავსდა ამის დამადლებამ ჩემესაც და არ არის სწორი და ამის ბატონო იმ კომისიაზე მინდა კითხოთ კიდევ უშუალოდ როგორც კომისიის წევრი რა ფუნქცია აქვს ამ კომისიას და როგორი თანამდებობით იმუშავებს? არა, ნუ ეს ჩვენ ვარავდით მარტის პირველ რიცხვებში შევიკრიბებით მოგესალმებით ბატონო პრემიერ-მინისტრი ახლა ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტით არის იმყოფება ამერიკაში, ამიტომ ფიქრობთ რომ შევიკრიბე და იქ ალბათ ყველაზე მთავარი გამოჩნდება ზუსტად რომ ჩემ მე მაქვს კონკრეტული მოსაზრება რომ არ არის მარტო ფული მთავარი, ქართულ ფეხბურთის პრობლემა არ არის უფულობა მარტო. რა თქმა უნდა ეს არის მნიშვნელოვანი პრობლემა, მაგრამ ამ პროექტის მენეჯმენტისგან მიდიხარ. არ ნუ იცით რა არის, უამრავ ჩემპიონატ ჩამოგიწვით რომელიც საკმაოდ დიდი ფული აქვს, მაგრამ ნაკლები ფულის ქონე ფედერაციები უფრო დაალაგებულობა. მე მახსოვს იონაუსკასი რომელიც იყო ჩამოსული თქვა რომ ძალიან დიდი ფული აქვს ფედერაციას ქვეყნის, მაგრამ არა ვერაფერს ვერ აკეთებენ. კი ბატონო, ეს ანუ ფული არ არის, თავი პრობლემა არის, რომ ადგეს
Ай тамаш წესები უნდა შეცვლოს. Მე ბატონს ვიაც უნდა შევთავაზო. Მას აქვს მართლა უნიკალური შანსი იმისა, რომ ისტორიაში შევიდეს როგორც რეფორმატორი თუ კონკრეტულ ნაბიჯებს გადადგოს. ხო, ის შეთავაზება, რომელიც მე გამეკეთა, ხო, ჯერ არ ვიცი ხა. ეფელი. ანუ ჯერ არ აქვს ამის უნდა. მაგითა ჩანს კიდე. რამდენად არა, ეხლა ვერაო, მაგრამ აი ის ის კი მოახერხებო. არა, როგორ უნდა მოახერხოს? თვითონ ტენდერი უნდა გამოიწვიოს. არა, არა, ნუ თვითონ არ ეკითხება მაგას. აი ეგ არის უბედურება, რომ თვითონ როგორც უნდა ერთ დღეს გაუქმა ეფელი და მეორე დღე, ნუ რა თქმა უნდა დასტურნსა აღმასკომა. აი მე ჩემ წინადადებას კიდე უფრო განავრცო და ვიტყვი, რომ გააკეთონ ის ცვლილებები, არავის არ უნდა მაგათი ვადანდელი არჩევნები იყვნენ, რახან ესე გადაწყვიტეს, მაგრამ აღმასკომ შეიყვანო კერძო კლუბის პრობლემები. ელემენტარული რაღაცა, ხო, ძალიან მარტივად შეულა ამის გაკეთება თუ მოინდომება, ხო, ეს ყველა მიწ. შეცვალონ არჩევნების წესები. ისე არა, რომ ახლა ყველა მაგაზია დამოკიდებული და ფაქტობრივად ყველაფერი დალაგებული. იყოს უფრო დემოკრატიული, უფრო გამჭვირვალე ეს ყველაფერი. იყოს ეს ასთა ჭიდილი, ჯანსაღი, კორექტული და თუ გაიმარჯვებს თუნდაც მისი მემკვიდრე ან მისი გუნდის წევრი, ვერთვა შეარგოს. მაგრამ ამ პირობებში დღეს პირდაპირ გეუბნები, დღეს არჩევნები მოხდეს, ისინი გაიმარჯვებენ. და ჩვეულებრივ გაგრძელდება ისე ყველაფერი. ეს ფული არ არის. ამ ფულს სამი წლის მერე რა ხდება? წერი აქვს ადმე. სამი წლის მერე იგივე პრობლემის წინაშე დავდგებთ. მე ახლა უამრავი შეკითხვა მაქვს ბატონ ზვიათთან, ხო? ელემენტარული. ორჯერ აეცი ეს კაცი. მაინტერესებს რა პროგრამით აერჩის. და რაც მოხდა, გასაგებია, რომ იმ სიტუაციებში ხერხი შეება იყო და ნუ იყო იმოცემულობა, იყო ესეთი, ახლა უნდა დათანხმებულიყო თუ არა ეს ცალკე თემა, მაგრამ დღეს მაინც ხო შეუულია რომ შეცვალონ წესი და შეცვალონ და პირველი ვიქნებით მადლიერი იქნება, რომ დაეწყონ ფეხბურთის ფედერაციის უფრო დემოკრატიულ რელსებზე გადაყვანა. და ეს იქნება ყველაზე კარგი მესიჯი და გზავნილი საფეხბურთო სამყაროსთვის. ზოგადად PFL-ზე რას ფიქრობ? საჭირო თუ არა PFL-ის არსებობა? რა თქმა უნდა არის. მე ფიქრობ ზუსტად ეს პროექტი, რომელიც შეიძლება განხორციელდეს მთავრობის ხარდაჭერით, უნდა გააკეთოს ახალმა გუნდმა PFL-ის სახით, უნდა თამაში წესები დადგინდეს ერთხელ და სამუდამოდ, რომ ყველასთვის მისაღები იყოს და მე ვფიქრობ, რომ გუნდები უფრო დამოუკიდებლები უნდა გახდნენ. დღეს როგორ არის სიტუაცია, ხო? დღეს არის ეს, რომ მაინც ეს ყველაფერი ვექტორები გავლენის მიდის ისო ფედერაციას. ფედერაცია უნდა იყოს კლუბებზე დამოუკიდებელი და არა კლუბები ფედერაციას. ის უნდა იყოს ჩვეულებრივი მარეგულირებელი. შესაბამისად, თუ ეს გავლენებს დაკარგავს, დაინახოთ კიდევაც უფრო ჯანსაღი პროცესები წავა. ბატონო ზემო, ესეც განაცხადა, ეხლა არ არის საფეხბურთო გადაცემა და სამწუხაროდ ცოტა შეზღუდულები ვარ დროში. ბატონო ზემო განაცხადა, რომ იმ თანხასთან ფედერაცია შეხება, არ ექნება პირდაპირ მიიღება კლუბები ამას ხაზინიდან. ის თუ არ წაიკითხონ, წაკითხონოს, ეგრე რა ქამას მის პროექტი და ძალიან კარგად ვიცი. ხო და ესეა, ხო? არა, იცით რა, ეს არის, ნუ პროექტი ხო ელემენტარულია რა. სრულიად რომ ისეთ ალბათ დარწმუნებული ვარ, იმ ფულზეც უარს არ იტყოდნენ, მაგრამ უბრალოდ არ ვიცი ხა მე მაგ კუთხით მე ვერა ყოფილი. არა, ნუ მაშინ მაინტერესებს უბრალოდ PFL-ი რა მიზნები, რატო გაუქმა და რატო ახლა რო ყოველს თავოზას. და ვინაა ყოფას? ნუ ელემენტარულს გეტყვი. დინახია დედამიწის უზე რომელიმე ჩემპიონატი, სადაც ერთდროულად ორი გუნდი ერთდროულად ჩემპიონობას ზეიმობდა. ანუ მე ეგეთ ფაქტი მე მაქვს. ჩატარებული იყო, ვინა იყო პასუხისგებლობა. ამის გარდა აი რამდენი კრიზისიცა და ტაქტიკურად როგორ მიმართავენ ხოლმე. შემოაგდეს თემა ჯერ ყაზახეთთან ერთობლივ ჩემპიონატის, და თავი რო დიდათ მოაქვს, რომ UEFA-ს სტანდარტებს იცავენ. ეკითხათ UEFA-ში ეს შესაძლებელი იყო თუ არა. აპრილში თემა შემოაგდეს, ორი კვირა ამაზე საუბრობდნენ, კრიზისი გადაატარეს. მე არიყოს ევროპის ჩემპიონატი. დღეს ირკვევა თუმე სასტუმრო არ ყოფნის UEFA-ს ერთი თამაშის გასამართლებლად და ევროპის ჩემპიონატზე განაცხადა გავაკეთე და მახსოვს საინფორმაციო გადაცემები მაგ ნიუსი დაიწყო. ნუ ნიშნავს ხალე ამბე მაგას ყველა ვარიანტი გააშუქა. არა, განა რატო გააშუქა, მაგრამ იმის მე რა იყო, ანუ თანმიმდევრული უნდა იყოს შემსაძლებელი და მეორეა რა, როცა ჩვენ თავს ვიწუნებ ძალიან ბევრი წარმატებით UEFA-ს, ახლა ის უფრო თანაბრად ეხმარება ყველა ფედერაციას განვითარებისთვის, ეს არის საქართველოს გამონაკლისი, მაგრამ კარგია საგარეო პოლიტიკა, მაგრამ მეგონი ყველა დიდი პრობლემა არის შიგნით, ჩემპიონატები, ბავშვთა ფეხბურთი. ამ მიმართულებით რა კეთდება? ეს არის ყველა მთავარი და ამ მიმართულებით არაფერია ნათქვამი და კონკრეტული სამქონდო გეგმა არა და ყოველწლიურად ეს პრობლემები ისე რჩება და უფრო ტკივნული ხდება. და მე აი ძალიან მენეჯმენტზე საუბრობს და ღმერთმა წარმატებები მისცეს, მაგრამ მაინტერესებს რომელმე კერძო კლუბის პრეზიდენტთან თუ აქვს მეტნაკლებად დალაგებული ურთიერთობა და სულ კონფლიქტები როგორ აქვს, ხო? როგორ შეიძლება, ხო, ერთნაირად ჩვენი კოლეგა იყო, ხო? და ნუ სულ არ იქნება ამ თანამდებობაც, ხო? ხო შეიძლება რომელიმე სპონსორ კერძო კლუბთან ნორმალური ურთიერთობა. ეს არის ძალიან ცუდი გზავნილი სხვა კლუბის
ან პოტენციური სპონსორებისთვის. ხო ჩემი უამრავი მეგობარი, კოლეგა მირეკავს და უყურებს და იმას არ გაუჩნდება სრული ფეხბურთში მოსვლას. ამ მიმართულებით რა ეკეთება და რომელი სპონსორი მოიყვანეს ბოლო 2 წლის მანძილზე ან 3 წლის მანძილზე ფეხბურთ ფედერაციაში. კარგი, ბატონო ძალიან სამწუხაროდ რა ვქნათ, უნდა დავასრულოთ დღევანდელი გადაცემა. იმედი მაქვს რაღაც ნაწილობრივ მაინც მოგეცეთ საშუალება, გამოგეთქვათ თუ რამე გნებათ მოკლედ ბოლოს შევაჯამოთავით და მე ვთვლი რომ საბოლოო ჯამში მაინც გარდაუვალია რაღაც ფართო წრეში შეხვედრა საფეხბურთო წრეებს ჩართული ადამიანების. მე მინდა დროში შეზღუდული ვიყავით მან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე მინდა პირველ რიგში მათ ფედერაციასაც ყველა ფეხბურთში მოღვაწე ხალხს აი ძალიან აი გულწრფელი თხოვნა რომ ჩვენ ვეძებოთ ერთმანეთს რა გვაერთიანებს და რა არა ის რა გყობს. მე არ მინდა ნამდვილად ახლა ეს პოლემიკა არა მთავარი და ისედაც ბევრ ძალახი ვესრულებ ბოლო პერიოდში ქართულმა ერთმანეთთან ალბათ დროა რომ ერთმანეთს პირიქით მოусმინოთ და მინდა ყველა ფეხბურთში მოღვაწე ჩვენ კოლეგებს ვთხოვთ რომ ისაც ტივახ მამაღლა თქვა სამწუხაროდ აი რეგიონულ ფედერაციებშიც არის ძალიან ბევრი ხოლია რომელიც აი როგორი პოზიცია აქვს თუ იყიროს ხომ და ვიყიროს დათა თოთა შეაშვირა ხო ყვდე და ეს პოზიცია ღუპავს ქართულ ფეხბურთს საყვირელი და საგნებელი კი არა ვთქვათ რა ვტივა რა გვაწუხებს და იქენ ჩვენ ხელში არ შევცვალოთ ეგერ წყალბურთის ფედერაცია რაგბის ფედერაცია კალათბურთის ფედერაციაში ჯანსაღი პროცესები წავიდა შეიცვალონ პრეზიდენტები მაგრამ არ დაღუპულა ეს განვითარდა წინა პრეზიდენტს მადლობა უთხრეს და ახალი გუნდი მოვიდა და წარმატებების სახეზე ფეხბურთს მინიმუმ ერთიანობა ჭირდება და სიმართლის თქმა, როცა ვამბობთ სიმართლე, მე მგონია რომ იმ არჩევნების მერე არანაკლებ დაზიანდა თავდაზე ნუ დარახალკაციც, ბატონი ზვიადის შეიძლება არ ვიცი ხა სრულ იყო თუ არ იყო, მე მგონია რომ დღეს არის უნიკალური შანსი რომ დავჯდეთ ყველა დაველაპარაკოთ. ოღონდ თქვა სიმართლე და რა იმის გამო რომ იმას ეწყინება არ ეწყინება. არჩევნების თემა აქტუალურია 20 წლეულების განმავლობაში საქართველოსში უკვე ერთი არჩევნები მოხდა სადაც არ იყო მაგრამ სულ რაღაც კითხვის ნიშნები ჩანდა ნახოთ რა იქნება ეს ისიც რა არის ყველა დიდი პრობლემა ეგ არის მე რა მადადებს ისიც რომ თუ მოცემულობა არ შეიცვალა ისეთივე არჩევნებს მივიღებთ მერწმუნეთ ერთადერთი გარანტია ესა რომ თავრობა არ ჩაერევა ესე უხეშად და ამით სარგებლობენ ახლა მადლობა გმეც რომ არ ჩაერევა მაგრამ ის რომ აღარ მივიღოთ რაც იყო ხო ამიტომ უნდა შეიცვალოს გარემოება ფეხბურთის გარშემო და თამაშის წესები უნდა შეიცვალოს. თუ ეს შეიცვალა, თავარი ფეხბურთში უფლება არ არის. თავარი არის სამართლიანობის დეფიციტი და პროფესიონალიზმის. თუ ამ ორ კომპონენტში ჩვენ წინსვლა გვექნება რესურსები მოვა ფეხბურთში ამაშოვარ დარწმუნებული. კარგი, დაზონტარია, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მე არ მინდა უბრალოდ რაღაცა ეს სამხრივი ტრიბუნა გახდეს ჩემი გადაცემა. ხნა გამომდინარე შეთავაზება კლავ არის ძალაში, სპორტაემის კარი ნებისმიერ დროს ღია. ოღონდ განსხვავებული ადრეს მოსასმენად ალბათ. ეს უფრო ჯანსაღი პროცესი იქნება და ბატონ ზვიად ჩამო დავლაპარაკებით კიდევ ერთხელ ფედერაციის ხელმძღვანელობას და ერთი დიდი შეხვედრის გაკეთება აუცილებელი ალბათ სადაც ყველა მიიღებს მონაწილეობას. Ну ფაქტია რომ მთავრობა ძალიან აქტიურად არის დაინტერესებული ფეხბურთის განვითარებით. რა ძალიან კარგია. შედეგი რა იქნება, ამასაც ნახავთ. ჩვენ დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. მომავალ ორშაბათს ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.